გასაგებია ხაზარაძესთან და ჯაფარიძესთან დაკავშირებით, მაგრამ აი გიორგი ვაშაძე, რომელიც თქვათ თავს იწონებს მუდმივად იმით, რომ იუსტიციის სახლის შექმნა, გაატარა რეფორმები, მასთან რა კითხვები ქონდა საგამოძიებო კომისიას? ბატონმა ვაშაძემ არანაირი იუსტიციის სახლი არ შექმნა. ბატონი ვაშაძე, მე რომ დავინიშნე იუსტიციის მინისტრად, თბილისის იუსტიციის სახლი რეალურად ვერ ფუნქციონირებდა, ეს იყო მხოლოდ ზურა ადეიშვილის მიერ ბიზნესმენების ტერორის გზით აშენებული დიდი შენობა, ეგრეთ წოდებული სოკოები და სინამდვილეში ორქიდეები და შიგნით არც ბიზნეს პროცესი იყო გამართული და არაფერი არ მუშაობდა. თანამშრომლები პირველი იუსტიციის სახლის ჩემ დროს დაინიშნენ და შემდეგ ძალიან ბევრი ვიწვალეთ, რომ სახურავში ჩარჩენილი ნაგავი დატოვა, რომ ის გაგვეტანა, იმიტომ რომ ჩამოიქცა სახურავი, შიგნით იმდენი არმატურა ჰქონდა დატოვებული, რომ ზედაპირული ხომ ხედავთ როგორიც არის აწევს. ფასადური იყო? ფასადური იყო როგორც ყველაფერი. ამიტომ ის ვერ იბრალებს, შემდეგ წავიდა კიევში და იქ აპირებდა ამ რეფორმის განხორციელებას და როდესაც მე ჩავედი ამერიკის შეერთებულ შტატებში მინისტრის რანგში და შევხვდი USAID-ის ხელმძღვანელს. მან მითხრა, რომ ვაშაძის ამ პროექტს კიევში, რომ მას ახლა იქ გაებედნიერებინა უკრაინელები და იუსტიციის სახლები ეშენებინა, სწორედ USAID აფინანსებდა, ეს თავად ხელმძღვანელმა მითხრა. შემდეგ ვაშაძემ დახატა რენდერი კიევის იუსტიციის სახლის, რომელსაც ჰქონდა სახურავი, ხევსურული ნაქარგობა, ეხლა რომ სტატუსი მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობის, აი ასეთი სახურავით და რენდერი დარჩა რენდერად. ჩვენი ქვერც იუსტიციის სახლი ვიხილეთ, ვერც აწყობილი სერვისები ვიხილეთ და სერვისები კი არა, კილომეტრებით ხეივნები მოაწყვეს გმირი უკრაინელების და გაუბედურეს დედები და ოჯახები. აი ეს მოახერხეს ვაშაძემ USAID-მა და სხვებმა უკრაინაში, მეტი ჯერჯერობით ვერაფერი. ამიტომ რეფორმატორი ის ვერ იქნება, პოლიტიკოსადაც ვერ ჩამოყალიბდა, თუმცა რაცაც მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ იუსტიციის სამინისტროში 8 წელი ვიმუშავე და რაღაცები ვიცი. რეალურად ადეიშვილისთვის გიორგი ვაშაძე იყო საჭირო კაცი. იმიტომ რომ ზურა ადეიშვილს არ უყვარდა კამერებთან ურთიერთობა. ეს ალბათ ჟურნალისტებში ცნობილი ამბავია. პოლიტიკოსია და გუნება, ზოგს უყვარს, ზოგი იძულებულია და ურთიერთობს, ზოგს არ უყვარს და არ ჩნდება კამერებთან. ასეთი იყო ეს მინისტრი. ვერ უსაყვეთ. იშვიათად ჩანდა, ხო? ხო, არც შეეძლო როგორც ჩანს, მას ეს უნარები არ ქონდა, ან რაღაცა კომპლექსი ქონდა, ან უბრალოდ არ უნდა და არ უყვარდა. და ამიტომ ვაშაძეს იყენებდა ამისთვის. ანუ ვაშაძე იყო რაღაცა ტიპის ცუმპუშა ზურა ადეიშვილის და ეხლა ეს რეფორმატორი ვერ იქნება. თან ჭკუაც არ ქონდა, რასაც ადეიშვილს ვერ დააბრალებ, რომ ჭკუა არ ქონდა, ეს ბოროტებით ახსავსე ჭკვიანი ადამიანი იყო, მე ასე ვთვლი დღემდე. ნახე რა, როგორც ქონდა ეს ბოროტების იმპერია აგებული და მე მის მერე მივედი მის კაბინეტში, ამიტომ ძალიან კარგად ვიცი რა დამხდა იქ. მაგრამ მასთან არის კითხვები ძირითადად წარსულთან დაკავშირებითაც, მაგრამ ძირითადად ოპოზიციაში ყოფნის პერიოდთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვაშაძემაც ძალიან ბევრი იმუშავა სახელმწიფოს და მისი გეოსტრატეგიული საგარეო პოლიტიკური სასიცოცხლო მნიშვნელობის ინტერესების წინააღმდეგ და ბევრი დაუშავა ქართულ ხალხს. მას თუ აქვს სურვილი ორშაბათს, აგერ არის კომისია, აგერ არის ბურთი, მოედანი და შეუძლია ჩაგვერთოს. გასაგებია. იმედი მაქვს ეს ასე მოხდება. თქვენ კი გაგეცინათ, რაზეც მე გული დამწყდა, მაგრამ რატომღაც არ ვეთანხმები წინასწარ, რომ პოლიტიკოს ადამიანს არ უნდოდეს მოვიდეს და პოლიტიკო ხიდან ვაპირებთ ბრძოლას ვამბობენ ქალბატონთან ციხიდან ვიბრძოლებთო. იცით რა, საკნიდან შეიძლება იბრძოლო შენ თუ ხარ მანდელა. ან მერაბ კოსტავა? ან მერაბ კოსტავა, ან
არც ერთი ხარ, არც მეორე, მაგრამ შემდგარი პოლიტიკოსი ხარ. არც ხაზარაძეა შემდგარი პოლიტიკოსი, არც ჯაფარიძე, ნუ ახლა ვაშაძეზე მოგახსენეთ ჩემი აზრი და კიდე ვინზისი აღარ მახსოვს ოქრუაშვილი. ნუ ოქრუაშვილს იმხელა ქვაბები აქვს გამოვმული უკან და რო დადის ხრიგინებს ეს ქვაბები ცოდვების. რომ 2008 წლის ომი შეიძლება არ მომხდარიყო, მას რომ არ დაეწყო ის რაც დაიწყო ბევრი წლით ადრე, ის უპასუხისმგებლო განცხადებები, რომ თურმე ჩვენ 2007 წელს ცხინვალში უნდა შევხვდეთ და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი რამ არის მის კისერზე. ну ახლა ის პოლიტიკოსად მაშინ ვერ შედგა, როდესაც ჯერ თქვა და მერე გადათქვა. ან არ უნდა თქვა, ან არ უნდა გადათქვა. პოლიტიკაში ანაბანაა. ან არ უნდა თქვა, არავინ არ აიძულებდა ინგო გრიგოლიასთან დაჯდომას ეთერში. გასაგებია.